აქ არავინ საუბრობს სიღარიბეზე, უსამართლობასა და ვარამზე. სელფების თაობას მხოლოდ ის აინტერესებს, რომ სხვაზე უკეთესი გამოჩნდეს ინსტაგრამზე. აქ ყველა ფიქრობს მხოლოდ და მხოლოდ სკამზე. ყოველი მეორე მოხალატე მამამზე, ქვეყანა გვემხობა თავზე როგორც მესამე რამზეს. ჩართე ტელეხიდი, ხვალია ხაზზე. ტელეშოუები გვასწავლიან ვიყოთ ლიბერალები, რომ პიდერის ადამიანია და დავხუჭოთ თვალები. მათი დაფინანსებისთვის მილიონებს ხარჯავენ, ამ დროს ყოველ მეორე სახს ვიბურსის ვალები. ანტიქართულ პროპაგანდას რომ ეწევა მედია, საქართველოსთვის ზუსტადაც რომ ესაა ტრაგედია. შენ ახლა გესმის ჩემი ხმა და არა ვოისი, შვილო, ესაა თბილისი და არა ილინოისი. თუმცა აქაც კეთდება ხარისხიანი ბეტები, მაგრამ მაინც აღვერი და შალახუა ჰიტები. აბავის რა თუნდა აქ რეალობის დანახვა, ამაზე სულაც არ ფიქრობენ ვითომ წერებრიტები. ზოგისთვის აქში მინეტი დღეს არის პრიორიტეტი, და ეს რომ დააფიქსირონ აქ თუმადო პარიტეტი. არ მინდა არ ჩტატები, სარჩეკმების ეტიკეტი, კიკაია მაგრამ სად არის ნეიტრალიტეტი. და არც იქნება მანამ სანამ ზაობენ ტრანსვესტიტები, და დანი თუ ძმანი მათი რომ მოუფინესტიტები. სანამ ქვეყნის სათავეში არ მოვნახდის მოშიშები, და არ ახვდის მგმობი ხარბი ცელულიტები. მე მინდა კიდევ დაგანახო ჩემი გულის ნადები, ხო იქნება ხლა მაინც რომ აღმართოთ ბარიკადები. ერთმანეთის მიყოლებით ამოწურეს ვადები, გადახმა ვარდები და დაგვრჩა მარტო ესტაკადები. და ახლა ვცხოვრობ იქ სადაც კაცი ცოცხლად მახია, ქვეყანაში სადაც მხოლოდ ერთადერთი არხია, სადაც დემოკრატიას იჩამებს ანარქია, და კილიტის ობიექტი პატრიარქია. ამაჩი ამდენები ნებოხებენ, ძველები თეთრი ჩექმებით მკვლელები ხალხს უხებენ. ზოგი ერთი გაჭირვა ბოცვითომ რამე ჩუქნის, ზოგი კი არ მეთანხმება და ტყავის კამში ჩუქნის. ესე უფრო ვაითია როგორც ფურვალება ბუხრის, თუმცა საზოგადოება ვეღარ უძლებ დუხის. ვითხოვ კონსტიტუციაში ცვლილებებს იმ მუხლის, პურის გურდის საჭალი ვანას მუხს რომ უდრის. ჩემი საქართველო იბარებს აღსარებას სუდოც, რომელიც ერთად გადაგვიტანია. ჩემი საქართველო იმსახურებს გახარებას სოფლიო რომ ჭირავს ხვები ის ტიტანია. ჩემი საქართველო იბარებს აღსარებას სოდოც, რომელიც ერთად გადაგვიტანია. ჩემი საქართველო იმსახურებს გახარებას სოფლიო რომ ჭირავს ხვები ის ტიტანია. აქ არაფერი არ შეცვლილა, ოცნება ვერ დამაჯერა, ეს წე რომ არ დამეწერა ფესვა არ გამაჩერა. აქ ყო უარესია ბევრად, სად არის ამ დროს ვერა იქნებ ერთი ორი ამ თემაზე ჩაეწერა. როგორ ყვავის ლარი უახლო ეს პერიოდში, დავადეთ თუ ქსვედი ბარიან და იმაზე რომ ქვეყანა საფრთხეშია, მიწები იკარგება და რუსია ფხაზეთშია. 160 ლარი არის დღემდე ისევ პენსია, თქვენ ამით გინდა სოციუმა რომ გიწოდოთ მესია. ნახე შენი ოჯახი რომ გროლის სასახლეშია, დედა საბერძნეთშია, მამა მონის დღეშია. ბავშვობა წაართვეს მაგრამ ძველებურად ბავშვია, გაიზრდება ჯარშია შენი კი არ ვარშია. მაგრამ მთავარი პრობლემა დღეს თუ იცით რაშია, ძალა ხალხშია და დღეს საქ ხალხშია. დაემუდა მქონდეთ შიში და რიდიმისი, მეტი არ გეშინოდეთ არაფრის და არავისი. გაიქეცით ან მოიმარაგეთ კანაბისზე, თქვენთან უფრო მალე მოვა აპოკალიფსისი, და იცოდეთ რომ პოეტი არაა მარიონეტი, და როცა ჩაუვარდება მას ამისო მომენტი, დადგება იქ სადაც სისხლიანი მდელოა, სადაც ანგელოზია, სადაც საქართველოა. ჩემი საქართველო იბარებს აღსარებას სუდოც, რომელიც ერთად გადაგვიტანია. ჩემი საქართველო იმსახურებს გახარებას სოფლიო რომ ჭირავს ხვები ის ტიტანია. ჩემი საქართველო იბარებს აღსარებას სუდოც, რომელიც ერთად გადაგვიტანია. ჩემი საქართველო იმსახურებს გახარებას სოფლიო რომ ჭირავს ხვები ის ტიტანია.